צריכה להעמיד אצלי סירות שהן מצווה, סבל דבר שלא צאו איתה. מאשין כאילו דאם תאברה קונדרקס מועצרה חילי מאשין רואו ציצליס. So ოჯახისთვის არ დავუმალა მამაჩემს არ უნდა და იმიტომ რომ ერთი ბიჭი ყავდა ხუთი დები და ხუთი გოგოდან ერთი ბიჭი და მაგიტო არ უნდა თვითონ სურვილი ქონდა მოვაწერე მე ხელი კონტრაქტს 4 წლიანი და დღემდე მსახურო მან სენაკის ბაზაში მეორე ქვეით ბრიგადაში ყველდრო მიყოს და ყავდა კი წავა